დიახ, უპირველესად მოგილოცათ ამაღლების დღესასწაულს. თქვენ სწორად შენიშნეთ, ეს არის არაჩვეულებრივი მოვლენა. ციგნის ფესტივალი უკვე მე-19-ე ტარდება თბილისში, პრაქტიკულად ყველა ფესტივალზე ვარ ნაყოფი. სლევანდელ ფესტივალზე მე ერთგვარად მასპინძელიც ვარ, ერთ-ერთი გამომცემლობის სტენდს წარმოადგენ, უკვე 27 მაის 12-დან უფრო სწორად 2-დან 3 საათამდე, ხოლო 4-დან 5 საათამდე ბავშვებს დაუკითხავ წიგნებს. აი ეს იქნება ძალიან კარგი. ბავშვებთან შეხვედრა ალბათ განსაკუთრებით დაწვირთული იქნება შენთვისაც. კი, ტრადიციულად შეხვედრა ბავშვებთან. მოკლედ ბავშვებს დაუკითხავ მოთხრობებს, ზღაპრებს, იგავარაკებს, ეს იქნება გოგებაშვილის, ეზოპეს, ქართული ხალხური ზღაპრები, შეიძლება უცხოური ქვეყნების ზღაპრებით, მათ შორის ჩარლპეროსი. და ასე შემდეგ, როგორც წესი, ასეთ შეკრებებს ბავშვები ძალიან აქტიურად ესწრებიან ხოლმე, ეს იქნება ჩემი 50-ე შეხვედრა ბავშვებთან წელს და ველი ძალკე პროფესია გქონია და არ ვწოდნია ჩვენ და მეკეთები და ველი აქტიურობას კი, ველი მათ აქტიურობას ეროვნული ბიბლიოთეკის მეშვეობით გაკეთდა ბავშვთა კუთხე პავილიონი და შემოსასვლელიდან ხელმარცხნევი ადვილი საგნებია და მოკლედ 27 მაის მშობლებს მიმართავთ ხონით, რომ ბავშვები მოიყვანონ და ეს იქნება აქცია ერთგვარი, სადაც ბავშვები წიგნს შეიყვარებენ. მოგეხსენებათ, წიგნიერი ადამიანები აძლიერებენ ქვეყანას და თავიანთ ოჯახებს. კი, და კარგი მაგალითი იქნება შენ მათთვის. რამე შენი მეთოდი თუ გაქვს, რადგანაც ასეთი გამოცდილი ხარ უკვე ამ საქმეში, რომ დააინტერესო და ეს სმენის პროცესი მათთვის უფრო ისეთი იყოს, განსაკუთრებით პატარა ასაკის ბავშვებისთვის, არადამღლელი. კი, ეს იქნება სახალისო თანკითხვა პასუხი და შევეცდები, რომ ბავშვებს წაკითხული დავახატინო კიდეც, რომ მათი ასე ვთქვათ წარმოსახვა და ფანტაზია კიდე უფრო გამრავალფერო უნდეს და უფრო მეტად ასე ვთქვათ ჩაერთონ, მონაწილეობა მიიღონ კითხვის პროცესში. რაც შეეხება უშუალოდ სტენდთან შენს მუშაობას რა ერთგვა ეგრეთ წოდებულ მუშაობას მომხმარებელთან, კითხველთან, აქ შენს გამოცდილებას გაუზიარებ, ვთქვათ რა წიგნებს შესთავაზებ. დიახ, მოკლედ დღეს ძალიან წელს ძალიან ბევრმა გამოცდილება არაჩვეულებრივი წიგნები გამოსცა, კონკრეტულად ერთ-ერთ გამოცდილებას უბრალოდ რეკლამის კანონის შესახებ ახალი წესები არ იძლევა საშუალებას დავასახელო ეს გამოცდილება, მაგრამ ჩემი პორტრეტი დგას და ამ პორტრეტით ადვილად იცნობენ ამ კუთხეს და ამის მიხედვით უკვე ამ წიგნებს წარმოადგენ არაჩვეულებრივი წიგნებია, ნუ განსაკუთრებულად უნდა გამოყო, ესე იგი, ჟურნალ ლებაინძის მანანუა, რომელიც აფხაზეთს ეხება, ეს არის არაჩვეულებრივი წიგნი. კი, ამ თემაზე ჩვენც ვისაუბრია ჩვენს ეთერში. მართლა ხო? აი არაჩვეულებრივი წიგნია და კიდე ამის გარდა სხვა წიგნების შესახებ მოუთხრობ, წარუდგენ კითხელებს, უკვე იქოქება აკაურობა. მოდის ხალხი უკვე პრინციპში ჯერ არის წება, მაგრამ არა, 11 საათზე გაიხსნება. კი, სამზადისია, 11 საათზე გაიხსნება აკაურობა და უკვე ველი მოკლედ ძალიან ბევრ ადამიანს, იმიტომ რომ თუ წიგნი უყარს საზოგადოებას, ესე იგი ის საზოგადოება მზად არის იმისაც, რომ ძლიერი სახელმწიფო შექმნას. კი, ნამდვილად. თან დღეს არის საოცარი საშუალება იმისთვის, რომ განსაკუთრებული შემოთავაზებები თვისარგებლოთ ყველა მკითხველმა და ჩვენი სახლის ბიბლიოთეკა კიდევ უფრო გამრავალფეროვანი და უხვი გახადოს. და ამას ნამდვილად ყოველას ვურჩევ. სხვათაშორის ძალიან კარგი სიტყვა ახსენეთ, ბიბლიოთეკა უწინ იყო ხოლმე ერთგვარი ტრადიცია, რომ წიგს ყიდულობდნენ, იმიტომ რომ ბიბლიოთეკას შემოედოთ თაროზე. წელს უკვე და ეს ბოლო წლებია ვატყობ, რომ განსაკუთრებულად ახალგაზრდები ყიდულობენ წიგს, იმიტომ რომ წაიკითხონ, არა მხოლოდ შემოდონ თაროზე, არამედ წაიკითხონ, არაჩვეულებრივია. მართლა რომ გადავავლეთ თვალი, დღესაც არაჩვეულებრივი წიგნებია გამოცემული და საბედნიეროდ ამხრი ჩვენი გამოცემობა იზრდება. არა, მთავარია გინდოდეს წაკითხვა და სასიამოვნოა ასეთ დროს. ნამდვილად, სასიამოვნოა, რომ ასეთ დროს წიგნები მნიშვნელოვან ფასდაკლებით იყიდება და შესაბამისად ეს კითხვისთვის კარგი საშუალება მოვიდეს და ერთბაშად შეიძლება რამდენიმე წიგნის კი. მადლობა გოგა, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხარ, დღე ჩვენთან ერთად რომ დაიწყე და მივცეთ მოდი მაყურებელს სწორედ ჩვენგან მოისმინოს დღევანდელი ამინდის პროგნოზი, ამის საშუალება კი ისმინოთ. დიახ, ეს არ არის ჩემთვის დებიუტი, უკვე მეორედ თავაზობ რუსთავი ორის მაყურებელს, დილის გადაცემის მაყურებელს ამინდს. საცხადებ დღეს. ბატონო? ძიან დღესაცხადებ დღეს თან, კარგია. მონაწილეობული ზენ ამოვიდა. კი, ზუსტად ასე მიდოდა და მეწყო, ესე იგი, უკვე თბილისში და მთელ საქართველოში ძალიან ზიანი ამიტომ ცოტათი ქარიქრის, მაგრამ ამან არ შეგაშინოთ, რა სავარია, უკვე მზე უკვე დადებით განწყობას ქმნის და მოდით გადავიდეთ პირდაპირ ქალაქების მიხედვით, სად რა ამინდია. დღეს ბათუმში 20 გრადუსია, ხოლო ფოთში 21 გრადუსია, მოსალოდნელი 20 გრადუსი თვითონ იქნება სოხუმში. ზუგდიდში ჰაერი 23 გრადუსამდე გათბება, პლუს 20 გრადუსია მოსალოდნელი ახალციხეში, 23 გრადუსი თვითონ იქნება ქუთაისში, ლენტეხში, ცაგერსა და ამბროლაურში, ასევე პლუს 19 გრადუსია ნავარაუდები, ხოლო 19 გრადუსი თვითონ მოსალოდნელი ცხინვალშიც.
გორსაც შეეხება 21 გრადუსი იქნება 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი ჩვენს დედაქალაქში რუსთავში 24 გრადუსი იქნება ნავარაუდები ეს არის ყველაზე მაღალი ტემპერატურა საქართველოს ქალაქებში თელავში +20 გრადუსია სიღნაში 21 ხოლო ყარელში 23 გრადუსია მოსალოდნელი როგორც ხედავთ მზიანი გარემო და ამიდია მთელ საქართველოს შეგიძლიათ უკვე ჩემსავით მოკლავიანებით გამოხვიდეთ შინ და მოხვიდეთ პირდაპირ მე-11 პავილიონში ნაყოფიერ და წარმატებულ დღეს დიდი მადლობა გოგა ნახვამდის ასევე თქვენ ნახვამდის